მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე თამარ ბარბაქაძე ვარ. ცხოვრების წესის ცვლილება, სტრესი, დაძაბულობა, რეკომენდაციების დაცვა და მათი ჩვევაში გამტკიცება. კორონავირუსი უკან მიიწევს, თუმცა მოდით ვისაუბროთ, რა უარყოფითი გავლენა შეიძლება იქონიოს ადამიანის ფსიქოლოგიურ ჯანმრთელობაზე ამ პროცესებმა. ჩვენს კითხვას ფსიქოლოგი ლელა კლდიაშვილი უპასუხებს. ლელა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ლელა, რა გავლენა შეიძლება იქონიოს ადამიანის ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე მუდმივმა დაძაბულობამ, უარყოფითმა ინფორმაციამ, რაც მუდმივად ისმოდა ამ პერიოდის განმავლობაში საინფორმაციო საშუალებებიდან? მართალია, სიტუაცია უკეთესობისკენ შეიცვალა, თუმცა ეს აკუმულირებული სტრესი ხომ არ იმოქმედებს ჩვენს ჯანმრთელობაზე ცუდად? მადლობა თაკო, პირველ რიგში მოწვევისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დღეს ყველა ჩვენგანი არაპროგნოზირებად გაურკვეველ სიტუაციაში ვიმყოფებით, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცები თითქოს დაალაგდა, ხო? მაგრამ ეს სიტუაცია ჩვენ კონტროლს მიღმა, მაინც ბოლომდე მაინც არ ვიცით, რა როგორ იქნება. უჩვეულო ცხოვრების წესის პირობებში ვართ ყველანი, ეს სოციალური დისტანცირება, ნეგატიური ინფორმაციით მოცვა, მაღალი ემოციური ფონი ყველაფერი სტრესულ გარემოს ქმნის მოგახსენებათ და ამ დროს სტრესი გავრცელებული რეაქცია და ნორმალურ რეაქციასაც უწოდებთ ჩვენ. განსაკუთრებით როცა ეს გამომწვევი სტრესორები არაკონტროლირებადია, მაშინ შეიძლება მართლაც იყოს ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი. რადგან როგორც თქვით, სტრესი ნორმალურია და მოსალოდნელი რეაქცია ასეთ სტრესულ გარემოში, თუმცა როცა ქრონიკულად მიმდინარეობს, უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ გახანგრძლებული სტრესის პირობებში ვიმყოფებით. დღეს ახლა უკვე მესამე თვეა ამ პირობებში ვართ, ხო? შეიძლება თავი იჩინოს ჯანმრთელობასთან დაკავშირებულმა სხვადასხვა პრობლემებმა, განსაკუთრებით თუ ჩვენ ვერ ვახერხებთ დაგროვილი გამძაფრებული ფიზიკური რეაქციებისგან თავის გათავისუფლებას, ხო? არასწორად მართულმა სტრესმა შეიძლება მართლაც მიგვიყვანოს ემოციურ გამოფიტვამდე და ფიზიკურ ჯანმრთელობის პრობლემებიც შეგვექმნას. ელა, ბევრმა ადამიანმა დაკარგა სამსახური, ბევრი ადამიანი დისტანციური რეჟიმით მუშაობაზე გადავიდა. ოღონდ სამწუხაროდ ჩვენ არ მქონდათ რო იმისთვის, რომ ამისთვის მომზადებულიყავით და სამწუხაროდ არავის არ უკითხავს ეს ყველაფერი შეეძლო თუ არა თითოეულ დასაქმებულს. როგორ ფიქრობ, ამ პროცესში რა როლი აქვს დამსაქმებელს და თვითონ პიროვნებას, რომ მაქსიმალურად მართოს თავისი სტრესი? ნამდვილად გამოწვევაა დღეს რა ახალ რეალობაში რაშიც ვიმყოფებით ჩვენ და ამ გამოწვევები ბევრი დასაქმებული ადამიანისთვის კიდევ უფრო მეტი გამოწვევა შექმნა, ხო? ბევრმა სამსახური დაკარგა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბევრი კიდე უჩვეულო მუშაობის სტილზე გადავიდა დისტანციური რეჟიმით, ხო? განსაკუთრებულად რთულია ეს იმ დასაქმებულისთვის, რომელსაც შვილები ყავს, ხო? მშობელია. იმიტომ რომ სახლი გახდა ადგილი ყველაფრისთვის, სკოლაცა, სამსახურიცა, დასვენების ადგილიცა, გართობის. ამიტომ მნიშვნელოვანია დასაქმებული მშობლის განსაკუთრებით მხარდაჭერა დამსაქმებლის მხრიდან, ხო? რა შეიძლება გააკეთოს დამსაქმებელმა? შეიძლება ეს იყოს მოქნილი სამუშაო პირობების შექმნა, რომელიც დისტანციურ მუშაობას გულისხმობს მაგალითად, ან მოკლე სამუშაო კვირის, ან მოქნილი სამუშაო გრაფიკის მორგებას და სისტემური მხარდაჭერის შეთავაზება დასაქმებულისთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ემოციური ფონი ისედაც დამძიმებულია, როგორც აღვნიშნეთ. და რა შეხება კითხვის მეორე ნაწილს, რა შეიძლება გააკეთოს თვითონ დასაქმებულმა, რომ სტრესის პრევენცია მოახდინოს და პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის, რომ ალბათ უმეტესობა ჩვენგანმა უკვე გავაკეთეთ ეს ყველა თითქმის, ხო? ახალი დღის სტრუქტურის შემუშავება, რადგან ეს COVID-19-ის გამო დაირღვა ჩვენი ყოველდღიური რუტინა, რომელიც უკავშირდებოდა სამსახურს, სახლს, თუ სხვა ადგილებს, ხო? ოჯახის საქმეებსა და სამუშაოს შორის მნიშვნელოვანი არის დაბალანსება. პირადი და სამუშაო დროის გამიჯნა. მაგალითად ის, რომ აი 6 საათის მერე არ პასუხობ სატელეფონო ზარებს, რომელიც სამსახურებრივად უკავშირდება.
კარგი იქნება თუ დასაქმებული ადამიანი თავის სახლში გამოყოფს ეს პატარა უდხეს, ცალკე ადგილ სამუშაოს. ანუ მთლიანად არ უნდა შეერიოს სამსახურის საქმიანობები, სახლის საქმიანობებს. და მნიშვნელოვანი არის ასევე სამუშაოს დოზირება და გათვალისწინება იმისა, რომ მე რა რო სახლში ვარ, ჩვენ გვჭირდება დასვენება, შესვენება, ეს გარკვეულწილად დაგვეხმარება. თუ რახან ვიცით უკვე ყველამ, რომ ვირუსის გამო შექმნილ სიტუაციას ვერ შევცვლით, და შეიძლება ამ შრომის პირობებსაც ვერ შევცვლით, მაგრამ არის რაღაცები, რისი კონტროლით ჩვენ თავად შეგვიძლია, რომ მაგალითად გავუმკლავდეთ ჩვენ სტრესს და ჯანსაღი გზებით მოგძებნოთ სტრესთან გამკლავების სტრატეგიები. ელა, სიტუაცია უკეთესობისკენ შეიცვალა ნამდვილად ბოლო პერიოდში და ეტაპობრივად ისე ვცდილობ ყველა სამსახური, რომ დაუბრუნდეს სამუშაო გარემოს. აქ კი შეიძლება ახალმა პრობლემა მიჩინოს თავი, იმიტომ რომ ჯერჯერობით გაუკვეველია საგანმანათლებლო დაწესებულებების ბედი და გამოდის, რომ ადამიანებს შეიძლება დაებადოთ კითხვა, სად წაიყვანონ ბავშვები იმ პერიოდში, როცა ისინი ისევ გადაინაცვლებენ სამუშაო გარემოში. ეს კიდევ ერთი ცვლილება, რაც წინგველოდება, გვასწავლე ისიც როგორ გავუმკლავდეთ ამ ცვლილებას. ნამდვილად გამოწვევა, რომ ეს სკოლების დახურვა, ბაღების დახურვა არის მშობლისთვის ცალკე თავსატეხი, როგორ დააკავოს ხო საკუთარ შვილებს, როგორც თქვით თქვენ. და თუმცა კარგი შანსია იმისა, რომ უკეთესობისკენ შევცვალოთ ჩვენ შვილებთან ურთიერთობები. აქ ისევ ერთად ყოფნის დრო უნდა გავხადოთ უფრო მეტად სახალისო და გასართობი, რადგან ბავშვებს უჩნდებათ დაცულობის შეგრძნება ამ დროს და ანახებს მათ, რომ არიან მნიშვნელოვნები ჩვენთვის და ბავშვებთან ერთად შეიძლება შევიმუშაოთ რაღაც აქტივობების სია, რასაც ერთად გავაკეთებთ, ან თავად ბავშვი გააკეთებს, ერთად ვიმსჯელოთ, რა შეიძლება გააკეთონ, როცა მოიწენენ ან არ ეცოდინებათ, რომ გაიყვანონ. შეიძლება ეს აქტივობები იყოს უამრავი, გამოაკრათ სადმე ესეთ ადგილას, ვთქვათ, მაცივარზე ან სათამაშო კუთხესთან, სადაც ბავშვები შეძლებენ ამ აქტივობებში ჩახედვას, როცა არის რა გააკეთოს და სულ ეკრანთან რო არ იყოს გამოწვევა, ხო, ეკრანთან გაზრდილი დრო ისედაც ხა ყველაფერმა გადაიდენს ონლაინ რეჟიმში და შესაბამისად ის აქტივობები, რასაც აკეთებდა ბავშვი თუ ჩვენ, ყველაფერი ეკრანთან გადმოინაცვლა და ეს კიდევ უფრო მეტად ზრდის მშობლების შფოთვას იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ბავშვები შესაბამის განათლებას ვერ იღებდნენ, შესაბამისად ვერ ატარებდნენ დროს, უფრო მეტი დროის გატარება უწევთ ეკრანთან და ასე შემდეგ. გამკლავების მექანიზმებს რაც შეეხება, ეხლა თქვენ რომ რაც დამისვით, მთავარი კითხვა, ხო? გამკლავების მექანიზმები მრავალგვარია და ძირითადად მაინც ჩვენ ვამბობთ, რომ სტრესთან გამკლავების სტრატეგიები არის ინდივიდუალური. თუმცა ოთხი ძირითადი სტრატეგია მინდა გამოვყო და მე კონკრეტულ აქტივობებსაც გეტყვით, უფრო საინტერესო რო გავხატოთ. ოთხი ძირითადი სტრატეგია რაში მდგომარეობს? ერთი ეს არის, რომ პრობლემაზე მიმართული დაძლევის სტრატეგია. ანუ ეს არის ისეთი ქცევებს და აზრებს მოიცავს, რომელიც არის ინფორმაციის მოძიებაზე ორიენტირებული. ამ დროს ადამიანი გამოსავალს ეძებს და ცდილობს სირთულებისგან თავის დაღწევას. ზოგჯერ გამოსავალი შეიძლება იყოს რაღაცა მოქმედების გადადება. მეორე არის ემოციაზე მიმართული დაძლევა, რომლის დროსაც ინდივიდი ცდილობს პრობლემით გამოწვეული სტრესის შემსუბუქებას და სტრესთან დაკავშირებული ემოციების კონტროლს. ან კონტროლს განტვირთვით, ხო, ემოციების გამოხატვა ეფექტური დაძლევის სტრატეგია, იმიტომ რომ ეს გვაძლევს საშუალებას, თუ შევძლებთ ჩვენ ამას, რომ ემოციები გამოხატოთ სიტყვიერად ან წერილობით, მაგალითად ფრიური შევსების დროს, ეს ძალიან კარგი იქნება, ხო, არ დაგროვდება ჩვენში ეს უარყოფითი ემოცია. მესამე სტრატეგია ეს არის სოციალური მხარდაჭერის ძიების, რაც ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგია და ბევრმა ადამიანმა მიმართა პირობებში ამას, როცა ყოველდღიურად ჩვენ გვჭირდება ემოციური მხარდაჭერა. რაღაცა ვეძებთ ადამიანებს, ვისაც ჩვენი დახმარება შეუძლია, ხო? იმიტომ რომ
გარშემო ადამიანებსაც იგივე სტრესორი აქვს და შესაბამისად იგივე პირობებში იმყოფებიან და ეს სოციალური მხარდაჭერის ძიება დაგვეხმარება ყველა ჩვენგანს, ანუ ძიებაც და ანუ მიღება დაგვეხმარება, რომ მართოთ უკეთესად სტრესი. და მეოთხე ეს არის საზრისის მინიჭების, მაგალითად კოგნიტურ გადაფასებას ვეძახით ჩვენ, სტრატეგია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ინდივიდი ცდილობს დაინახოს სიტუაციის მნიშვნელოვანი პოზიტიური ეფექტები. ანუ ყველამ უკვე ვიცით, რომ სამყარო ისეთი აღარ იქნება, როგორიც იყო მანამდე, სანამ კოვიდი იქნებოდა. ანუ განსაკუთრებით ეს საზრისის მიიჭების პროცესი მნიშვნელოვანი არის ზუსტად ამ წვავე და ქრონიკული სტრესის პირობებში, რადგან შედეგები დამოკიდებულია იმაზე, თუ რა მნიშვნელობას მიანიჭებს ადამიანი ამ სიტუაციას. ანუ გაანალიზება შეიძლება იყოს კინეული პროცესი, მაგრამ ამ გამოცდილებიდან, ამ სტრესული გამოცდილებიდან ინდივიდი გამოდის გაზრდილი. ანუ რაღაც ახალი უნარებით გამოდის, როდესაც ეს ყველაფერი დამთავრდება, ჩვენ შეიძლება სხვა ახალი უნარებით ვიყოთ. ნამდვილად. ია. აქტივობებზე გითხარი? ია. ახლა რაც შეიძლება, რა შეიძლება გავაკეთოთ, ხო? რა იმისთვის, რომ ეს გაუმკლავდეთ. ახლა საყოველთაო ცნობილია, უკვე აღნიშნეს სოციალური მხარდაჭერა, პირველი ეს არის და შეიძლება ადამიანმა ამ სოციალური მხარდაჭერის პირობებში, ნუ ეს ოჯახის წევრები, მეგობრებთან გასაგებია, რომ ფიზიკურად დისტანცირებული ვართ, მაგრამ შეიძლება სატელეფონოთ, ხო, ინტერნეტის საშუალებით მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან, ახლობლებთან ურთიერთობა, მათი მხრიდან ეს მხარდაჭერა ადვილად გაგვამკლავებინებს სტრესს. ასევე სოციალურ მხარდაჭერას შეიძლება მოიაზროთ სიტუაცია, რომელიც ახლა ბევრი ადამიანი დარჩა სამსახურის გარეშე, ბევრი გაჭირებულია ირგვლივ და შეიძლება რაღაც სოციალური როლის აღება, ხო, ამ იმ მოწყვა ჯგუფებისთვის დასახმარებლად, რომლებსაც ჩვენი დახმარება ჭირდება და რაღაც ახალ როლში ადამიანი და უფრო კარგად გრძნობს თავს, მისთვისაც კარგია ეს და სხვისთვისაც რომ კარგს აკეთებს. კიდევ ერთი ძალიან გავრცელებული არის ფიზიკური აქტივობა. ანუ ჩვენს ყოველდღიურ რუტინაში მნიშვნელოვანია ფიზიკური აქტივობის ჩართვა. ეს იქნება სპორტი, უბრალოდ სიარული, ველოსიპედი, სიარული, მათ შორის სირბილი, ხტუნვა ბავშვებთან ერთად, თუნდაც რა თამაშები, მოძრავი თამაშები, ან შეიძლება სახლის საქმის კეთებაც გარკვეულწილად ფიზიკური აქტივობა და შეიძლება სტრესის შემცირებაშიც დაგვეხმაროს. ალბათ ბევრს გამოუცდია მსგავსი, ხო? ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ დავკავდეთ საყვარელი საქმიანობები. ანუ ხანდახან ამის დრო არა გვაქვს, მაგრამ აი ჯანსაღი აქტივობების მუსხვა ჩვენ შეგვიძლია შევადგინოთ როგორც ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ეს აქტივობები, რომელიცაც გონია რომ დრო არა გვაქვს, რეალურად ის დრო, რასაც ამისთვის გამოვიყენებთ, დაგვიბრუნდება ჩვენთვის სასიკეთო. ძალიან კარგი იქნება, თუ ადამიანი დაიწყებს რამე ახალი საქმის კეთებას, რასაც აქამდე არ აკეთებდა. შეიძლება ის იყოს რაღაცა მაგალითად თუნდაც ის, რომ ფიზიკური ვარჯიში დაიწყო, ან თუნდაც ის, რომ ახალი უცხო ენის სწავლა, ან რამე მსგავსი, რაღაც ესეთ ახალი საქმე დან გახანგრძლივებულად ამ პერიოდში გვეხმარება, რომ დავძლიოთ სტრესს. ხო, კარგად მოგეხსენებათ, რომ დადებითი ემოციები რამდენად კარგად მოქმედებს ზოგადად ადამიანზე და მნიშვნელოვნად ამცირებს იუმორი, სიცილი, იგივე კომედიების ყურება თუ სასაცილო შოუების ყურება. ჯანსაღი კვებაც ძალიან დამხმარია, იმიტომ რომ ბოსტნეული და ხილი სტრესის მართვისთვის კარგი საშუალებაა, იმიტომ რომ მათ შემადგენლობიდან გამომდინარე, იგივე ჯანსაღი კვების ნაწილია იგივე სითხის მიღება, მთელი დღის განმავლობაში ამის კონტროლი, საკმარის რაოდენობის სითხე მიიღოს ადამიანმა, რომ ესეც გარკვეულწილად სტრესის მართვაში გვეხმარება. ძილიც ძალიან კარგი რამეა, იმიტომ რომ ძილის ნაკლებობა გაღიზიანებას და დაღლას იწვევს, ხო? კონცენტრაციის უნარის შემცირებასაც. ზოგადად ახლა ისეთი რეჟიმი აგვერია, ზოგადად ეს ძილის რეჟიმი, მაგრამ აი რომ ვახსენებ რუტინის შემუშავება, ახალი რუტინის, ესეც მნიშვნელოვანია, რომ იმ რუტინაში ძილს ჰქონდეს მნიშვნელოვანი როლი. კიდე ერთი კარგი სტრატეგია ყურადღების გადართვა.
ყურადღების გადართვა ეს უარყოფითი ფიქრების შესაჩერებლად, ხო? შეიძლება ეს იყოს კითხვა, რა ვიცი, წერა, რამე ისეთი მეგობრებთან სატელეფონო საუბარი, შეიძლება რა ვიცი, გასეირნება, ნებისმიერ რაღაცა, რომ ეს ყურადღების გადართვის აქტივობები არ უნდა იყოს პრობლემური სიტუაციიდან ხანგრძლივი დროით განმავლობაში გაქცევის შესაძლებლად, არამედ ეს დროებითი გადართვა. ეხლა ზოგადად სპეციალისტები ჩვენ იმიტომ რომ ეს შფოთვა და სტრესი დაკავშირებულია სხეულებრივ ცვლილებებთან, კარგი იქნება თუ ადამიანი ყურადღებას გამახვილებს თავის შინაგან რეაქციებზე, რა რეაქციები გვეძლევა, ხო, ეს სტრესი. აცირთადაც რა შეიძლება იყოს ეს? აი, ყურადღების გადატანა სუნთქვაზე, ანუ ღრმა სუნთქვა. ეს კარგი მეთოდია, იმიტომ რომ ხშირად ადამიანი ზედაპირულად სუნთქავს და ჩასუნთქვის დროს ჰაერით მკერდის მხოლოდ ზედა ნაწილი ივსება და ეს სხეულს საკმარის რაოდენობით ჯანგვაც არ აწვდის. შესაბამისად, სტრესის დროს აღელვების ფოთვის შეგრძნებებს უმატებს, ხო? და ამის საწინააღმდეგო არის ეს ღრმა სუნთქვა, რომლითაც შესაძლებელი არის მარტო სუნთქვაზე კონცენტრირება, შეიძლება იყოს სტრესის შემცირების კარგი შესაძლებლობა. სუნთქვა, რელაქსაციის სხვადასხვა სავარჯიშოები, რომელიც ესე მარტივადაც შეიძლება გაკეთდეს და სუნთქვის კონტროლიც დაგვეხმარება სტრესის შემცირებაში. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე სუფთა ჰაერი, მზისხივები, რაც ჩვენ გვაკლდა წინა წვეების განმავლობაში. ახლა როგორ აღვიდგინოთ ძალები, რა გავაკეთოთ? პრინციპში ახლა მე რაზეც ვისაუბრე წინა კითხვის დროს, აი ეს არის შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენ შევძლოთ ამ სტრესულ სიტუაციაში გამოვიდეთ ნაკლები დანაკარგით, ხო? ჯანსაღი ფსიქიკური მდგომარეობით და შესაბამისად ეს აქტივობები, რომელსაც ახლა ჩვენ გამიხილავდით წინა კითხვის განმავლობაში, ეს იგივე ფიზიკური აქტივობები, დადებითი ემოციები, მუსიკა, ჯანსაღი კვება, სტრესის შემცირებაში გვეხმარება და უნდა შევეცადოთ, რომ ეს ახალი ცხოვრების სტილი, რომელიც თუნდაც ყველაფერი შეიცვლება და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ შეიძლება გავიდეთ გარეთ, მაგრამ რაღაც შეცვლილი პირობებით, ხო? რაღაცა პირბადით, განსხვავებული პირობებით და შესაბამისად ამ მნიშვნელოვანია ამის ამ ახალ რეალობასთან ადაპტირებისთვის, სადაც რატო გჭირდება, რისთვის გჭირდება ამის კარგად გაცნობიერება და შესაბამისად ეს მოგცემს შესაძლებლობას, რომ ნაკლებად დავისტრესოთ და შევძლოთ ამ სიტუაციაში ადაპტირება, იმიტომ რომ სტრესი თუ სწორად სტრესი მართვა თუ სწორად წარიმართა, მაშინ ჩვენ უკეთესად შეიარაღებულები გამოვალთ ამ სიტუაციიდან. დიდი მადლობა ლელა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით და გავლენა შეიძლება ქონდეს კორონავირუსის გავრცელების პრევენციის თანხლებს, ცვლილებებს ადამიანის ფსიქოლოგიურ ჯანმრთელობაზე. ჩვენი სტუმარი იყო ფსიქოლოგი ლელა კლდიაშვილი. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. ნახვამდის.